5 დეკემბერს ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრმა საიუბილეო საღამოს უმასპინძლა. ჩვენი ქალაქის კოლორიტს, კომპოზიტორსა და პედაგოგს ნოდარ ვახტანგაძეს დაბადებიდან 85 და შემოქმედებითი მოღვაწეობის 65 წელი შეუსრულდა. ღონისძიებას ტყიბულის საზოგადოების ყველაზე აქტიური და ცნობადი ნაწილი ესწრებოდა. მათვისაც წლების განმავლობაში საქმიანი თუ პირადი ურთიერთობები ჩამოუყალიბდა პატარა ქალაქის ლეგენდად ქცეულ ადამიანთან. საიუბილეო საღამოს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის პედაგოგი მადონა ესებუა ახალბედა წამყვანებთან ერთად უძღვებოდა. გაიხსენეს ეპიზოდები იუბილარის შემოქმედებითი ბიოგრაფიიდან. იყო თბილი და სიყვარულით გაჯერებული მისალოცი სიტყვები. გაჟღერდა საავტორო სიმღერები. სასახლისა და თეატრის შემოქმედებითმა კოლექტივებმა სხვადასხვა მუსიკალური და ქორეოგრაფიული ნომრებით შეავსეს ემოციებით დატვირთული საღამო. ამ დღესათვის საგანგებოდ ქვეყნის სხვადასხვა კუთხიდან ნოდარ ვახტანგაძის ოკრიბელი მეგობრები თუ აღზრდილები ჩამოვიდნენ. თავად ღონისძიების იდეა საზოგადოება ოკრიბის ხელმძღვანელს ლენგერ ბოჭორიშვილს ეკუთვნოდა, რომლის ჩატარებაშიც აქტიური წვლილი ტყიბულის ადგილობრივმა თვითმართველობამ მიიღო. ნამდვილად ჩემი ინიციატივა იყო, რომ დავესახელებია ტყიბულის საპატიო მოქალაქით და ქალაქმა ამაში მხარი დაბიჭირა, საკრებულო მხარი დაბიჭირა და პლუს კიდე ის ლამაზი საღამო, რომელიც წამოვიდა ბატონ ლენგერი ბოჭორიშვილის ინიციატივით ხდებოდა. გასაკვირველია, ჩვენ დავინტერესდით საკრებულომ, გამგეობამ, ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ დღეს ამ ერთ გაყინულ დეკემბრის ცივ ღამე გვექცია ზეიმად, ადამიანების ზეიმად, რომლებიც ათმობენ ერთმანეთს სიყვარულით. სიტყვა თქვიდა მთელმა ქალაქმა, აიტაცა მთელმა ტყიბულმა და მე მგონია, რომ იუბილე შეიძლება გადაუხადო კაც, მაგრამ ასეთი სიხარულით, ასეთი აღტაცებით, ასეთი ყმაყოფილებით არასდროს არ მინახავს მე იუბილე რა. აი ნამდვილი იუბილეა. დღევანდელი დღეს განსაკუთრებულია, განსაკუთრებით ჩემი პლეადისთვის, იმიტომ რომ ჩვენ იქ აღზრდილები ვართ სუყოლა მოსწავლეთა სასახლეში. და დავჯექით, მოვიფიქრეთ ჩვენმა თაობამ, ლენგერი ბოჭორიშვილი არის ოკრიბის საზოგადოების პრეზიდენტი, ჩვენმა თაობამ გადავწყვიტეთ, რომ ერთი ლამაზი კაცი, კოლორიტი კაცი, ანალოგი არ არის რესპუბლიკაში, რომ 65 წელი იმუშავო დირექტორად 85 წლის კაცმა, დღესაც კიდე შემოქმედებითი უნარით მუშაობს რესპუბლიკაში, ამ დონის პიროვნება არავის არ აკავს. როგორ შეიძლება და ნოდარ ვახტანგაძის საღამოზე არ ჩამოსულიყავი? თუ ეხლა საშუალება არ მიმეცა და იქ სცენაზე ვერ თქვი, აგერ გეტყვით ეხლა ერთ სტროფს, რომელიც ჩემი დაწერილია და ჩემი მიძღვნილია ნოდარის მიმართ. წლების განმავლობაში ვერ გაუმხილი ამ კაც სიყვარული. არა და ეგეც საცოლოა, მეც გასათხოვარი ვიყავ. და მინდოდა მეთქვა, უთუოდ გეტყვი, რომ გნახავ რაღა მაქვს დასამალავი, ვიცი რომ რავალს უყვარ ხარ, მაგრამ ჩემსავით არავის და ეს ეძღვნება ჩვენს ნოდარ ვახტანგაძეს. დიდი ღონისძიება ჩატარდა ტყიბულში. მოხარულია ყველა ტყიბულელი, მათ შორის მეც, ჩემი უფროსი მეგობარია ბატონ ნოდარ ვახტანგაძე. მასთან რამდენიმე ათეული წელი მაკავშირებს. უსურვებ ბედნიერ ცხოვრებას თბილ სიბერეს. და მოსწავლე ახალგაზრდები კიდევ ერთი, კიდევ მრავალი ახალგაზრდები გაეზარდოს ტყიბულის სასეკეთოთ. ნოდარ ვახტანგაძე 45 წლის განმავლობაში მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეს დირექტორობდა და დღემდე თოჯინების თეატრის უცვლელი ხელმძღვანელია. ღირსების ორდენის კავალერი, რესპუბლიკის დამსახურებული პედაგოგი და სახალხო განათლების წარჩინებული, უკვე ტყიბულის საპატიო მოქალაქის ტიტულსაც ატარებს. იგი არაერთი სიმღერის ავტორია. მათ შორის ყველაზე პოპულარულია სიმღერა ტყიბულზე. ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩემმა ტყიბულის საზოგადოებამ ამხელა პატივი მისცა, ძალიან დავაფასა ჩემი მოგზალებული შრომა, ესოდენ დიდად შეაფასა. მე ჩემ ტყიბულს, ჩემ ხალხს უსურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, შიდობას და ახალ-ახალ წარმატებას.